ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირების სამი ცენტრის 4 თანამშრომელი დღეს დააკავეს გამოძიების თანახმად ისინი კერძო პირების საკუთრებაში არსებულ ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე ასევე თბილისის სატრანსპორტო კომპანიის კუთვნილ ტექნიკურად გაუმართავ ყვითელ ავტობუსებზე ყალბი დადებით დასკვნებს გასცემდნენ. ინსპექტირების პროცესში არსებულ პრობლემებზე იმსჯელეს დღეს საქართველოს ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციაში. სტუმარი გვერდდება თემაზე სასაუბროთ დავით მესხიშვილი ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის პრეზიდენტი. მოგესალმებით, დავით, გილოცავთ პრეზიდენტად არჩევას დღეს წარგადგინეს სამთანამდებობაზე, როგორც ვიცი. პირველ რიგში გითხავთ, მე აღვნიშნე საუბრის დასაწყისშიც, რომ ახლახანს დააკავეს რამდენიმე თანამშრომელი, რამდენიმე ცენტრის სწორედ იმაზე, რომ ისინი გასცემდნენ ყალბდადებით დასკვნებს. ამის გარდა გულისხმობ ყალბი დასკვნების პრეცედენტს, რა პრობლემებს ხედავთ კიდევ ინსპექტირების პროცესში? დიახ, პირველი აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ის ვინც დაუშვათ გთამს აიღებს, ხო, ის აუცილებლად კანონის ძალით უნდა იყოს დასჯილი. ეს აუცილებლად და თავშივე მინდა რომ აი ამ საკითხს ნათელი მოეფინოს. რაც შეეხება დღევანდელ ინფორმაციას, მე არ ვიცი უბრალოდ, ანუ ამ ინფორმაციის გავრცელება დღეს რატომ გახდა საჭირო, იმიტომ რომ ეს ფაქტი მოხდა სინამდვილეში გასული წლის ოქტომბრის თვეში და არა დღეს და არც ერთი თანამშრომელი ინსპექტირების ცენტრის დაკავებული არ არის სინამდვილეში, მიმდინარეობს სასამართლო დავა და იქ სხვათა შორის ერთ-ერთი ინსპექტორი ამტკიცებს, რომ რამდენადაც ჩემს ცნობილია მოგეხსენება დღეს რაც ჰქონდა დრო იმ დროში გავარკვიე, რომ იქ საერთოდ დავამედის იმაზე, სწორად შეამოწმა თუ არა, ანუ და არ არის ქრთამთან დაკავშირებული, ან რაღაც კორუფციულ გარიგებასთან დაკავშირებული საკითხი. აი ზუსტად აქედან დაწყებული, ხო, ჩდება ის კითხვები, ეს მენეჯმენტი ზოგადად ეფექტიანი არის თუ არა, იმიტომ რომ თუ თანამშრომელი დაუშვათ თანამშრომელს მოსდის უნებლიე შეცდომა, ხო, სიტყვაზე ესეც დაუშვათ, რომ ესე ხდება, ამისთვის მის დაკავება არ უნდა ხდებოდეს. ანუ დაკავება უნდა ხდებოდეს იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე გვაქვს ქრთამთან და თუ ამ შეცდომამ მით უმეტეს არ გამოიწვია არაფერი, ხო, ეს ძალიან ასე ვთქვათ რთული პრობლემაა, კომპლექსურად ხდება შემოწმება, მე მესმის, მაგრამ აი კონკრეტულად ავტობუსის შემთხვევაში, ნუ დეტალებს მე იმდენად არ ვიცნობ, მაგრამ იყო რაღაცა ისეთ ზედაპირულ საკითხზე, რომელსაც არანაირი გართულება არ გამოუწევია. თუმცა ანუ რა გამოდის, ჩვენ დროულად ვერ ვიგებთ დარღვევების შესახებ ინფორმაციას ტექ ინსპექტირების პროცესში და მეტიც ვიგებთ არასწორ ინფორმაციას, რასაც სახელმწიფო უწყება ავრცელებს. მართლა მინდა მთელი პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ არავინ არ დაუკავებიათ და არავინ დაკავებული არ არის და ვერ ხვდები სიმართლე გითხრათ, რამ გამოიწვია ამ ინფორმაციის ესე გაცოცხლება, უფრო მეტიც პირიქით სასამართლოში მიდის დავა, სადაც ინსპექტორი ამტკიცებს, რომ მის მიმართ უსამართლოდ ხდება საქმის წარმოება. იმიტომ რომ რამდენადაც მე მოვასწარი გარკვევა, ძალიან რაღაც ზედაპირულ საკითხს ეხება. აქ პრობლემა ზუსტად პირველ პრობლემას გამოვყოფ მაშინ აქვე, რაც დაკავშირებულია ამ საკითხთან, არ არსებობს ინსპექტორთა მონიტორინგის სისტემა, რას ნიშნავს ეს, რომ ეკონომიკის სამინისტროში აუცილებლად უნდა არსებობდეს ელექტრონული პროგრამა, სადაც ინსპექტორები იქნებოდნენ სახელები და გვარებით შეყვანილნი და თუ რომელიმე ინსპექტორს აქვს მაღალი მაჩვენებელი იმისა, რომ ატარებს დაუშვათ ავტომობილებს, ან მეორე ინსპექტორს პირიქით მაღალი პროცენტი აქვს ჩაგდების ამ გატარების ინსპექტირების პროცესში. აი აქ უნდა იწყებოდეს შესწავლა, პირველ რიგში ამას უნდა სწავლობდეს ეკონომიკის სამინისტრო და შესაბამისი სამსახური ეკონომიკის სამინისტროს და შემდეგ თუ იქ იკვეთება კორუფციული რისკები, რა თქმა უნდა ხდებოდეს შესაბამისი უწყებების ჩართვა. და ის თუ ხდება იქ ტექნიკური შეცდომა, ან დაუშვათ ისიც, რომ ინსპექტორის შეცდომა მოუვიდა, ან რაღაც ასეთი, ხო? ამის გამო ადამიანები არ უნდა აკავებდნენ სინამდვილეში, უნდა ხდებოდეს მისი ჯერ გაფრთხილება, შენიშვნის მიცემა და ამავე დროს ეს ჯელობა უნდა ხდებოდეს აკრედიტაციის სფეროში და არა მის გარეთ. და თუ ქრთამთან არის დაკავშირებული საკითხი, ცალსახად და ძალიან მე პირადად ვარ ამის მომთხოვნიც, რომ იქნას ყველა დასჯილი, ვინც ასეთ გარიგებაში იქნება. გაქვთ ინფორმაცია, რამდენად ხშირია ასეთი შემთხვევები, როდესაც ტექ ინსპექტირების პროცესის დანერგვაზე დაიწყო საუბარი, სულ თავიდანვე სანამ კანონმდებლობა შევიდოდა ძალაში და სანამ პროცესი ამოქმედებოდა, ხშირად გვესმოდა რეალურად ყველას, რომ აი ჩვენ დავუბრუნდებით იმ მანკიერ პრაქტიკას, რაც გულისხმობს ქრთამის აღებას და
დათვალიერების მოწმობის ისე მიღებას. რაც უნდა ყოფილიყო კაცრად პრევენცირებული იმ პროცესის წარმმართველი უწყების მიერ, რომელიც არის პასუხისმგებელი ტექინსპექტირების პროცესზე. რამდენად ხშირია რეალურად ასეთ შემთხვევები? მე რაც მახსოვს, ეხლა რომ დავფიქრდი, გავიხსენე სულ 2 თუ 3 შემთხვევა, როდესაც გავრცელდა განცხადება, რომ რამდენიმე ადამიანი დააკავეს არასწორი რად გაცემული დასკვნების გამო. ესეც ოქტომბრის თვეში იყო და იმის მერე არ მომხდარა. დიახ, რეალურად კორუფციას, ხო, კორუფციის წინააღმდეგ ღონისძიებები უნდა იქნას გატარებული თანამედროვე ტექნოლოგიებით. ანუ ბრძოლა უნდა მოხდეს თანამედროვე ტექნოლოგიებით, როგორც თქვი, ერთი უნდა იყოს ინსპექტორთა მონიტორინგის სისტემა, ხოლო მეორე მხრივ, აი მაგალითად რასთან გვაქვს კიდე ხშირად საქმე, როდესაც ერთი და იგივე პრობლემის მქონე ავტომობილი და ასე ვთქვათ, ერთი და იგივე ხარვეზის მქონე ავტომობილი ერთი ინსპექტირების ცენტრში ვერ გადის, ხოლო მიდის და მეორე ცენტრში გადის, ხო? ამას ჩვენ დავარქვით არაერთგვაროვანი მიდგომა და ზუსტად პირველი პასუხისმგებლობა, სადაც იკვეთება და სადაც ჩვენ გვინდა რომ ეკონომიკის სამინისტროს პირველი რეკომენდაციები შევთავაზოთ, ეს ეხება ამ საკითხს, რომ მიდგომა იყოს ერთგვაროვანი. რა არის ამისთვის საჭირო? ამისთვის საჭიროა დამატებით მუშაობა, ამისთვის საჭიროა დამატებით ტრეინინგების ჩატარება, ისე რომ ეს შეეხოს ყველა ინსპექტირების ცენტრს და მეორე საკითხი, ეს არის ელექტრონული ბაზები, ხო, კორუფციის წინააღმდეგ, ანუ კორუფციას რა არ უწყობს ხელს ელექტრონული ბაზები. და დღეს რა სიტუაცია გვაქვს? იმის მაგივრად რომ ყოფილიყო ერთიანი ელექტრონული ბაზა ყველასთვის, ანუ ყველა მოქმედი ცენტრისთვის, საბოლოოდ მივიღეთ 3 ელექტრონული ბაზა, რაც ართულებს პრობლემას. ასოციაციის მიერ არის შემუშავებული საკმაოდ ეფექტიანი ელექტრონული პროგრამა, მაგრამ დღეს ხედავთ, რომ 3 პროგრამა მოქმედებს. ეს 3 პროგრამაც ხელშემშლელი ფაქტორია და თავარი არის ის, რომ ყველა ინსპექტორი, ყველა ხაზგასმით მინდა ვთქვა, გადამზადეს საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისად. ტეხასმოტრის დაბრუნება, მერწმუნეთ, რომ პირველ რიგში მეც არ მინდა, არავის არ სურს და სახელმწიფოს უნდა კონდეს სათანამშრომლო დამოკიდებულება მოქმედ ტესტ-ცენტრებთან. ან თუ არის შენიშვნა, მას უნდა მისცეს ეს შენიშვნა გამოასწორონ. რატომ? თუ ასეთი აგრესიული დარტყმა მოხდება ტესტ-ცენტრების მუშაობაზე, მთლიანად ამ პროცესს მიადგება ჭრდილი და იცით რომ ეს პროცესი არ არის მხოლოდ საქართველოს თავრობის სურვილი, ეს არის ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებები, ეს არის ევროდირექტივა, ეს არის ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებული მაჩვენებლები, რომლის მიხედვითაც სუხარო სოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე ადგილი გვიჭირავს, მოწინავე ბრჭყალებში რა თქმა უნდა და მთელი ეს საერთაშორისო ვალდებულებები. თუ ამ პროცესზე იქნება მუდმივი დარტყმა და არასათანამშრომლო გარემო, ეს ცენტრები ვერ გაუმჯობესდებიან და ეს გამოიწვევს იმას, რომ პროცესი შეიძლება დადგეს ჩაშლის წინაშე. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ ის რეკომენდაციები, რომელიც გვაქვს და ყველა რეკომენდაცია არის გათვალისწინებული საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისად, არის მიმართული კორუფციის წინააღმდეგ პირდაპირ დაინერგოს ეფექტიანად. ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის შესაბამის სამსახურებთან, რაც შეეხება საგამოძიებო სამსახურებს, რა თქმა უნდა, იქაც მე ვიცი, რომ შესაბამისი ცენტრები, ვისთანაც ეს რაღაც შეხება იყო, ისინი მზადყოფნაც გამოთქვამენ თანამშრომლობისთვის. თავარი არის ახლა კოორდინირება და ეფექტიანი მენეჯმენტის დანერგვა ამ სფეროში. მაინტერესებს, თავად პროცესით რამდენად ყოფილი ხართ, რამდენად მოიცავს ეს პროცესი იმდენ ავტომობილს, რამდენიც დაგეგმილი იყო თავიდან და აღსრულების ნაწილში თუ არის გარკვეული ხარვეზები იმ თვალსაზრისით, რომ მათ ვინც არ გაიარეს ტექინსპექტირება მიუხედავად იმისა, რომ ეკუთვნოდათ ამისი გავლა, რამდენად ისჯებიან კანონის შესაბამისად. კი, აღსრულების ნაწილში შეიძლება ითქვას, რომ უკეთესობა არის შინაგან სამინისტროს მიერ ჭკვიანი კამერების დამონტაჟების და შესაბამის პროგრამის შედეგად აღსრულების ნაწილში არის მატება, მაგრამ სხვა სფეროებში არის ჩამორჩენა, ეს ეხება განსაკუთრებით ინფრასტრუქტურის ნაწილს, იმიტომ რომ შეიძლება ავტომობილი გაიმართოს ტექინსპექტირებისთვის მომზადეს, მაგრამ შემდგომ ისეთ გზაზე გავიდეს, რომ იმავე წელს ამორტიზირებული იყოს. ამიტომ ჩვენ ასევე ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან მოგვიწევს მუშაობა. თქვენ ძალიან კარგი კითხვა დასვით, რამდენად მოცულია ეს და რამდენად ხელმისაწვდომია ყველასთვის, ხო, ეს სერვისი და უშუალოდ მისვლის. ამისთვის, როდესაც გამოცხადა ინტერესთა გამოხატვა,
შესაბამის კომპანიას ჰქონდა ვალდებულება, რომ შეეძინა გადასატანი ცენტრი, ანუ მობილური ცენტრი, რომლის გადატანა შეიძლება და უნდა მიემაგრებული იყო ის მთიან რეგიონებში, სადაც მოსახლეობა ვერ ახერხებს დაუშვათ ცენტრში ჩამოსვლას და დაბრუნებას. და ან წარმოვიდგინოთ, ეხლა ჩამოვიდა, ვერ გაიარა, დაბრუნდა, მერე ისე უნდა ჩამოვიდეს და დაბრუნდეს. თუ არ არის ეს ცენტრები განთავსებული მთიან რეგიონებში, ეს ეხება მაგალითად აჭარის რეგიონს. დღეს ჩვენ მივიღეთ ისეთი სურათი, რომ ეს გადასატანი ტესტ ცენტრები დგას პრაქტიკულად ქალაქის ცენტრში, სხვადასხვა ქალაქის ცენტრში და მოსახლეობა, რომელიც უნდა იღებდეს ამ სერვის ადგილზე, რაც თავის დროზე იყო გათვალისწინებული ეკონომიკის სამინისტროს მიერ, დარჩა მომსახურების გარეშე. მე ვაპირებ, რომ ეს საკითხი უფრო დეტალურად შევისწავლო და წამოვწევით, რომ დღეს საქართველოში არის მოსახლეობა, რომელიც ამ სერვისს ვერ იღებს, ან ამ სერვისის მისაღებად დამატებით უწევს ხარჯის გაწევა, დროის დახარჯვა და მით უმეტეს სახიფათო გზით სარგებლობა, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, მთიან რეგიონებზეა საუბარი. ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციას თავიდანვე ჰქონდა პრეტენზია გამარჯვებულ კომპანიასთან დაკავშირებით, მათ შორის იმ თვალსაზრისით, რომ მიიჩნევდნენ, რომ არაკონკურენტულ პირობებში აღმოჩნდებოდნენ, გულისხმობ იმ კომპანიას, რომელმაც გაიმარჯვა ეკონომიკის სამინისტროს ტენდერში და თქვენც მასზე საუბრობდით რეალურად, რომელსაც ჰქონდა ვალდებულება, რომ გარკვეული გადასატანი ცენტრები შეექმნა. კვლავ პრობლემურია ეს საკითხი, უკვე მას შემდეგ რაც პროცესი ძალაში შევიდა, ჩანს თუ არა კონკურენციასთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები. კი, ჩემი აზრით, ამ ბაზარზე და ამ მარკეტში შეიძლება ასე ითქვას, არათანაბარია კონკურენცია, მით უმეტეს ამ გადასატანმა ცენტრებმა ბევრი რამ შეცვალა ცუდისკენ. ანუ კარგისკენ უნდა შეეცვალა, მოსახლეობას მომსახურება უნდა მიეღო ადგილზე და ეს მოსახლეობა ადგილზე მომსახურებას ვერ იღებს, იმიტომ რომ გადაწყვეტა ალბათ გარკვეულწილად ბიზნეს ინტერესებმა. სამწუხაროდ ამ გადაწყვეტამ დააზარალა მოსახლეობა, ჩვენ ვსწავლობთ ამ საკითხს. გარდა ამისა, არის რამდენიმე კომპანიისგან ისეთი შეთავაზებაც, რომ დაუშვათ ჩვენი თანამშრომელი თქვენ ავტომობილს წაიყვანს, მოგემსახურებათ და ეს თანამშრომელი სინამდვილეში წარმოადგენს ავტოსერვისს. ანუ მათ ვისაც ავტომობილების შეკეთება ევალებათ და საერთაშორისო პრაქტიკა არა თუ გამორიცხავს, არამედ გრძალავს უბრალოდ. მაგალითად ევროკავშირის ქვეყნებში ავტოსერვისი და ტესტირების ცენტრი ერთად არ უნდა იყვნენ. რატომ? იმიტომ რომ ინტერესია იმის, რომ ტესტირების ცენტრი ჩააგდებს ავტომობილს არ გაიყვანს და შემდგომ ეს გადავა ავტოსერვისში, სადაც ხდება გარიგება. ჩვენ ხედავთ ამ რისკებს. ალბათ ამას იწვევს ის საკანონმდებლო ხარვეზებიც, იმიტომ რომ დღეს მე ვიცი, რომ არის ესეთი პოზიცია, რომ აი კანონი უშვებს ამას. თუ კანონი ამას უშვებს, ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ზარალდებიან ძღოლები ამით. და ავტომფლობელები ხო ვერ იღებენ სერვისს ეფექტიანს, დროულს. ამიტომ ჩვენ დაწყებული გვაქვს შესწავლა და უახლოეს პერიოდში კვლევის შედეგებს წარმოვადგენთ, იმიტომ რომ ეს არის ის საკითხი, რომელიც აზიანებს არა მარტო დაუშვათ სხვა ინსპექტირების ცენტრებს, იმიტომ რომ არათანაბარი ბიზნეს გარემოა, არამედ მთლიანად პროცესს და ყველაზე მეტად აზიანებს მძღოლებს და ჩვენ მოსახლეობას, იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტროს მიერ გაცხადებული პირველი პოზიცია იყო ის, რომ გეოგრაფიულად სერვისი იქნებოდა ხელმისაწვდომი. დამატებით მოსახლეობას არ მოუწევდა ხარჯების გაწევა. დღეს ჩვენ ეს სურათი ვერ მივიღეთ, ამიტომ ჩვენ ერთ-ერთ რეკომენდაციაში იქნება გარკვეული ცვლილებები საკანონმდებლო, რომელიც უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ უნდა იყოს თანაბარი გარემო და ამასთან უნდა დაერთოს სერვისი ყველასთვის. გასაგებია, ჩვენ ვსწავლობთ თქვენი კვლევის შედეგებს და იმასაც თუ როგორ გაითვალისწინებს თქვენს რეკომენდაციებს ეკონომიკის სამინისტრო. დიდი მადლობა საინტერესო საუბრის. დავამატებ ბოლოსში თუ შეიძლება ერთ წინადადებას ხოლოდ. დიახ. ჩვენი ეს რეკომენდაციები იქნება დამუშავებული საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად და ეს არ იქნება ჩვენი მხოლოდ რაღაც მოფიქრებული იდეები, ეს იქნება რაც საერთაშორისო პრაქტიკაში არის უკვე მიღებული. გვაქვს თავიდან ბოლომდე სათანამშრომლო განწყობა და იმედი გვაქვს, რომ შესაბამის სამსახურები ამ რეკომენდაციებს გაითვალისწინებენ, ვინაიდან ჩვენ ვართ ამ პროცესის მხარდამჭერები და კეთილის მოსურნეები. გასაგებია. დიდი მადლობა. დავით მესხიშვილი, ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის პრეზიდენტი გახდა ჩვენი სტუმარი. საუბრობდით იმ დარღვევებზე, რაც შეინიშნება ტექ ინსპექტირების პროცესში.